გამარჯობა. დღეს მინდა ჩაგიტაროთ ძალიან პატარა, მაგრამ ამასთანავე ძალიან სასარგებლო გაკვეთილი. საქმე იმაში არის, რომ როდესაც ვსწავლობთ ნებისმიერ ენას, არასოდეს ამ ენის შესწავლის დროს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გრამატიკაც და სიტყვების მარაგიც გვქონდეს C1-ის და C2 დონის, არასოდეს არ გვასწავლიან თუ როგორ ვთქვათ ქრისტიანული დღესასწაულები, რაც ჩვენთვის, როგორც ქართველებისთვის და როგორც ქრისტიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომ გადავწყვიტე დღეს, რადგანაც დაიწყო დიდი მარხვა, გასწავლოთ როგორ ავთქვათ დიდი მარხვა, როგორ ავთქვათ დაიწყო დიდი მარხვა და ასევე როგორ ვთქვათ მე ვმარხულობ. აბა დავიწყოთ. Lent. Lent. რაც ნიშნავს დიდ მარხვას. შემდეგ ამას მივამატებთ Lent has begun. Lent has begun. დიდი მარხვა დაიწყო. ხოლო როგორც ასეთი მარხვა, ხო? არის fasting. Fasting. ხოლო თუ მინდა ვთქვა, რომ მე ვმარხულობ, ამას ვიტყვი შემდეგნაირად. I'm fasting. I'm fasting. მე ვმარხულობ. Voilà. ესეც ასე. კარგად.